დღეს გენიალურ ქართველ კინორეჟისორს ელდარ შენგელაიას 83 წელი შეუსრულდა. ახლა უკვე კინო რუსთაველის წინ ნატო ვაჩნაძის ვარსკვლავს გვერდს მისი შვილის ელდარ შენგელაიას სახელობის ვარსკვლავი დაამშვენებს. ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა ამ საღამოზე და ეს ჩემთვის ძალიან სასიამოვნო და მეორე რა თქმა უნდა იმიტომ რომ აქ დედა ჩემის ვარსკვლავია და იმის გვერდზე რო იქნება ჩემი ვარსკვლავი ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრებაში. რეჟისორის იუბილეს და ვარსკვლავის გახსნას მისი მეგობრები, ოჯახის წევრები და ქართველი ხელოვანები ესწრებოდნენ. ყველა ელდარ შენგელაიასთან ერთად ზეიმობდა 26 იანვარს. ის ხორე როგორც შვიტია. ყველა მისი ფილმი, აი დაწყებული პირველიდან ბოლომდე, ეს არის გენიალური. იმიტომ რომ ეგ არის უდიდესი რეჟისორი საქართველოში ჩვენ მაგის დონის რეჟისორი არაკლავს. ეგ იშვიათი შემთხვევა, როდესაც აი ესეთი მნიშვნელოვანი ხელოვანი სიცოცხლეშივე ასე კარგად თავსდება, ფასდება და მე მინდა კიდე გითხრათ, რომ უიშვიათი შემთხვევა, როდესაც აი ესეთი იუბილე აი ასე თბილად, ასე ნამდვილად, ასე კარგად ჩატარდა. ელდარ შენგელაიამ გაიხსენა ყველა ის პერიოდი, რაც მან წლების განმავლობაში გამოიარა და ადამიანები, რომელთა გარეშეც ვერასდროს იარსებებდა. დედა ნატო ვაჩნაძე, მამა ნიკოლოზ შენგელაია და რა თქმა უნდა ერთადერთი სიყვარული ნელი დავლიანიძე. სიყვარული ვერტიკალურია და თანაც ბრუნვარია. შემდეგ იყო კინო. რა ახალგაზრდაა, არა? აღარც მახსოვს ეს დრო. ერთადერთი რაც მახსოვს და რაც დღემდე შემიძლია, კინოს გადაღება. პოლიტიკა. ფრიად უცნაური პერიოდი ჩემს ცხოვრებაში. პოლიტიკა. პოლიტიკა საშინელება. ძალიან ძიმე რამა. ანადგურებს ადამიანებს. და რა თქმა უნდა ისევ კინო. ყველამ ერთად გავიხსენეთ ის რედაქცია, სადაც ახალგაზრდა მწერლის მოთხრობის წაკითხვას აღარასდროს დაადგა საშველი, რომ პრემიები ან იქნება, ან არა, და რომ სამთო ინჟინერი იგივეა, რაც მარკ შეიდერი. გავიხსენეთ ძალიან ნიჭიერი მოქანდაკე აგული ერისთავი და მისი მიცვალებულთა ბიუსტები. შერეკილი ერთაუზი, კრისტეფორე მგალობლიშვილი და მათი საოცნებო ცათიფრენი და რა თქმა უნდა შეუდარებელი სამანიშვილის დედინაცვალი. არავინელოდა სუხიშვილების ხორუმს რუსთაველის კინოთეატრში და არავინელოდა რომ მათ ელდარ შენგელაიაც შეუერთდებოდა. სიურპრიზი იყო რეჟისორისთვის ნინო ანანიაშვილის და მისი მოსწავლეების წარმოდგენა. ეს საზეიმო განწყობა დაეხმარა ელდარ შენგელაიას სულ სხვანაირად შეეგრძნო მისი დაბადების დღე და რომ რამდენიმე წუთში ვარსკვლავს უხსნიდნენ. აი ასე, დღეს ჩვენ ყველა ვიცნობთ ელდარ შენგელაიას, რეჟისორს, რომელმაც შექმნა გენიალური კინოშედევრები. ჩვენ ვიცით ფილმები, ის ნაცნობი ფრაზები, რომლითაც ერთმანეთს დღემდე ვეხუმრებით. და ბოლოს, ელდარ შენგელაია, ეს არის ადამიანი, რომელსაც არაფრის, არც ასაკის და არც დროის ეშინია. არაფრის მე არ მეშინია, მე ტანკისტი ვიყავ, ომამდე!